სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ძვირფასო მამებო, დედებო, ძმებო და დებო, გილოცავთ ფერი ცვალების დიდებულ დღესასწაულს. გილოცავთ ამ დიდებული ტაძრის დღესასწაულს. დღეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლური დღე საქართველოს ისტორიისთვის, რადგან სწორედ ამ დღეს, როგორც მოგვითხრობს ჩვენ წმინდა ნინოს ცხოვრება და ქართლის ცხოვრება და სხვადასხვა წყაროები, საისტორიო წყაროები, სწორედ ამ დღეს წმინდა მოციქულთა სწორ ნინოს ლოცვით დაიმსხვრა მთავარი კერპები ქართლისა. ალბათ გახსოვთ თქვენ ეს ისტორია, რომ იყო კერპების დღესასწაული მცხეთაში და წმინდა ნინოს ლოცვით ამოვარდა საშინელი ქარი, წამოვიდა უზარმაზარი სეტყვა და აი ამ სეტყვის შედეგად და მეხის დაცემის შედეგად სრულიად დაიმსხვრა ეს კერპები. ხალხს ძალიან შეეშინდა, მეფემ და დედოფალმა თავი შეაფარეს და ეს არის ესეთი სიმბოლური დღე, როდესაც დასაბამი დაედო წარმართული რწმენის რღვევას საქართველოში და წმინდა ნინოს მიერ სრულიად საქართველოში ქრისტიანობის გავრცელებას. ასე რომ გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ დღეს და აი ჩვენ მას შემდეგ უკვე გავიდა 1700 წელი და ჩვენ წელს ვზეიმობთ ამ დიდებულ დღესასწაულს. როგორც იხილეთ თქვენ და როგორც იცით, ამ დღესასწაულზე ყოველთვის იკურთხება ხილი. ადამიანებს მოაქვთ ნაყოფები, ბაღის, ვენახის, ახალი მოსავალი, მაგრამ ამაში არ არის ფერისცვალების დღესასწაულის არსი და მნიშვნელობა. არ არის ხილის კურთხევაში. მაშ რაშია? რომ უფალი იესო ქრისტე მოვიდა ამ დედამიწაზე იმისთვის, რომ ჩვენ ფერი ვიცვალოთ ყველა. და აი ჩვენ ყველას, ვინც ვართ მოსულნი ეკლესიაში, ვინც მოვედით ღმერთთან, უფალმა მოგვცა რწმენა. მოგვცა როგორც ჯილდო. და ეს ჯილდო არ მოუცია ჩვენი დამსახურებებისთვის ან რაიმე შრომისთვის. არამედ იმიტომ მოგვცა, რომ დაინახა ჩვენში ფერიცვალების შესაძლებლობა. რომ ჩვენ აი ამ რწმენის შედეგად, რწმენის მეშვეობით შევცვლით ჩვენ ცხოვრებას, გარდაიქმნება ჩვენი სულიერი ცხოვრება და ჩვენ ფერს ვიცვლით. აი ამიტომ მოგვცა მან ეს რწმენა. და ფერის ცვალების შესახებ მან დაიწყო ქადაგება დასაწყისშივე, როდესაც ხალხში გამოვიდა და თქვა: შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულია ცათა სასუფეველი. და სინანული რა არის? ეს არის სწორედ დანახვა იმისა, რა უნდა შევცვალო მე ჩემ სულიერ ცხოვრებაში და დავიწყო ამაზე ზრუნვა. და აი უფალი იესო ქრისტე მოვიდა დედამიწაზე, სისხლი დაღვარა ჯვარზე, რომ ჩვენი ცხოვრება გარდაქმნას და ფერი უცვალოს. ამისთვის მოვიდა. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რას ნიშნავს ფერიცვალება, რომ ჩვენ უარესებიდან გავხდეთ უკეთესები, აი მარტივად რომ ვთქვათ. და გავხდეთ უფრო კარგები, მაგრამ უფრო კარგები არა რომელიმე ფილოსოფიური მოძღვრების თუ მოძღვრის თვალსაზრისით, არამედ თვით ღმერთის თვალსაზრისით. როგორც ღმერთი ხედავს ამას. იმიტომ რომ მხოლოდ ღმერთმა იცის რა არის კარგი და რა არის ცუდი. ეს შეიძლება ადამიანმაც იცოდეს, მაგრამ. თუ ღვთისგან არის განსწავლული. და თუ ადამიანს ეს ცოდნა ღმერთისგან მიღებული არა აქვს, მაშინ ადამიანმა არ იცის სინამდვილეში რა არის კარგი და რა არის ცუდი, რა არის კეთილი და რა არის ბოროტი. და ასე იბადება, ძვირფასო ძმებო და დებო, საშინელი ცდომილებები, ტრაგიკული შეცდომები, რომელზეც თვით უფალი იესო ქრისტეც გვაფრთხილებდა, რომ მოვა დრო, რომ თქვენ მკვლელებს ეგონებათ, რომ ამით ღმერთს ემსახურებიან. და სხვათა შორის მკვლელობის ერთ-ერთი ფორმა, როგორც ვიცით, ეს არის სიტყვით მკვლელობა, არა? სიტყვითაც შეიძლება მოკლა ადამიანი. და აი დღეს ხდება ეს არც თუ იშვიათად, რომ სიტყვით ისე იმეტებენ, ისე კლავენ ერთმანეთს ადამიანები, რომ თან ზოგიერთ მათგანს გონია, რომ ამით სიკეთეს აკეთებს და ღმერთსაც კი ემსახურებიან. ასე რომ ეს სრული ჭეშმარიტება ბრძანა უფალმა. და აი მაშ ვფიქრობთ ფერიცვალებაზე, როგორ უნდა დავიწყოთ ჩვენ ფერიცვალება, როგორ უნდა მოხდეს ეს ჩვენში? რით დავიწყოთ? უნდა დავიწყოთ ჩვენი მოყვასით. მოყვასთან ურთიერთობის გამოსწორებით. უნდა ვეცადოთ, დავიწყოთ, გავხდეთ უფრო მომთმენნი, დავიწყოთ მოთმინება, ვეცადოთ არ ვთქვათ ადამიანზე ცუდი, არ ვუპასუხოთ შურისძიებით. ვეცადოთ მოვემსახუროთ ადამიანებს, დავეხმაროთ მათ. ვეცადოთ შევუმსუბუქოთ თუ გნებავთ სნეულების სიმძიმე ან სხვა რაიმე სიმძიმე. თუ ჩვენ ასე ვიშრომებთ, ვეცდებით, ვიმეორებ, მაშინ უფალიც შეგვეწევა, თავის მადლს მოგვცემს და გავა შეიძლება რამდენიმე თვე თუ წელი და აღმოვაჩენთ, რომ ჩვენში ცვლილება მოხდა, ჩვენ და გასაკვირად აღმოვაჩენთ. და აი ასე ნელ-ნელა ზარმაცი ადამიანი შეიძლება გახდეს შრომისმოყვარე, სევდიანი და მოწყენილი ადამიანი შეიძლება გახდეს ხალისიანი და ომახიანი, ამპარტავანი შეიძლება გახდეს თავმდაბალი, ხარბი, ხელგაშლილი, ნაყროვანი, მარხველი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ბრაზიანი უკმაყოფილო ადამიანი შეიძლება გახდეს ლმობიერი, მოსიყვარულე, კეთილგანწყობილი ადამიანი. და აი ასე ნელ-ნელა როგორც გითხარით, არა მხოლოდ ჩვენში მოხდება ფერიცვალება, არამედ ჩვენს ირგვლივაც ფერს იცვლიან ჩვენი ახლობლები, ოჯახის წევრები. რატომ? იმიტომ რომ ისინი აი ესეთ ადამიანში, ვინც ფერს იცვლის, ვინც სწორდება, ვინც სულიერად ცხოვრობს, ხვდებიან, ეხებიან სიყვარულს, დახმარებას, მოთმინებას, სათნოებებს. მზაობას, რომ ყველანაირი სიკეთე გააკეთონ და არა პირიქით. აწყენიონ, დაჩაგრონ, უგულებელსყონ, წაართვან და მოატყუონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს სწორედ ეს სურს უფალს ჩვენგან, რომ აი ამ გზით ვიაროთ, იმიტომ რომ ძვირფასო ძმებო და დებო, მუდმივად ყოფნა განკითხვაში, უკმაყოფილებაში, მრისხანებაში და რა ვიცი კიდევ რაც ჩამოვთვალეთ და კიდევ რაც არ ვთქვით იმ ვნებებში, ეს ძალიან მძიმე და მტკივნეულია ასეთი ცხოვრება. და რა არის საბოლოო ჯამში ასეთი ცხოვრება? ნამდვილი ჯოჯოხეთია. და აი სწორედ ამ ჯოჯოხეთიდან ნებავს უფალს, რომ ჩვენ გამოგვიყვანოს და გაგვათავისუფლოს და ამიტომ მოგვიწოდებს ფერიცვალებისკენ. ეს არის ჩვენი მოწოდება აი ამ დღეს საღვთო დიდება გამოაჩინა, გამოაბწყინა უფალმა მოციქულების დასანახად, რა თქმა უნდა, როგორც მათ ამის დანახვა შეეძლოთ. აი ჩვენ მოწოდებულნი ვართ, რომ გავხდეთ ამ თაბორის ნათლის თანაზიარი. აი მაშასადამე რა არის მნიშვნელოვანი ღმერთისთვის? რომ ჩვენში მოხდა ეს ფერიცვალება იმის შედეგად, რომ მან ჩვენში ჩადო რწმენის მარცვალი და მოგვცა ეს დიდი ტალანტი და როგორი ნაყოფი გამოვიღეთ? ორმაგი, ხუთმაგი თუ ათმაგი? და როგორ ნიადაგში ჩავარდა ეს მარცვალი? კეთილ ნიადაგში თუ ეკლიანში თუ კლდოვანში თუ ქვიანში. აი ვინ გავხდით ჩვენ ამ მარცვალის, აი ამ დიდი მადლის და ტალანტის მოცემის შედეგად? თუ ჩვენ დავრჩით ისეთები, როგორც ვართ. და გახსოვთ მის უწმიდესობას კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს ხშირად უთქვავს ეს წმინდა მამების სეულის სწავლება, რომ ადამიანი ერთ ადგილზე ვერ ჩერდება სულიერ გზაზე. ან წინ მიდის და ვითარდება, ან დეგრადირებს და უკან მიდის. და ესე იგი თუ დავმარხეთ ჩვენ ეს ტალანტი მიწაში. ასე რომ ვაი მას, ვინც უარესი გახდა კიდევ იმასთან შედარებით, რაც იყო. და ეს გზა ფერიცვალების და ეს საქმე ფერიცვალების უნდა იყოს ჩვენი მთელი ცხოვრების საქმე. კიდევ ერთხელ გილოცავთ დიდი სიყვარულით ფერიცვალებას. განსაკუთრებით მინდა მიულოცო ამ მონასტრის დედებს, იღუმენია ქეთევანს, დედებს და დებს და მადლობა უთხრა თქვენი შესანიშნავი და ღირსეული მოღვაწეობისთვის. მე მინდა დავლოცო სრულიად საქართველო. უფალმა ინებოს ჩვენი ყოველი ჩვენგანის ფერიცვალება, ჩვენი ქვეყნის ფერიცვალება, ქრისტეს გზაზე გაძლიერება და გამთლიანება. და ვევედროთ უფალს, რომ ღირსი გაგვხადოს აი ამ მარადიული თაბორის შუქის ზიარებისა, ამ შუქის და ნათლის ხილვისა და აი ამ ხილვით სიხარულისა. და ვევედროთ უფალს, რომ ჩვენს გულებში მკვიდრობდეს ნათელი ქრისტესი, სიყვარული, სიხარული, მშვიდობა. ამინ. ჩვენ თან არ.